ვარ ანასტასია კანკავა 7 წლის. ვსწავლობ 166 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ჭრა, ხატვა, კერვა და სიმღერა. აქედან ძალიან მიყვარს ჭრა და კერვა. 5 წელს ვიყავი ამ საქმით რომ დავინტერესდი. ზოგჯერ რაღაცები დამეგრძელებია. მაგალითად მაიკა. რო გავეზარდე და მე უფრო კარგად ვისწავლე ხატვა, ჭრა და კერვა. ყველაზე ლამაზი შემეკარია ტოპიკი. ჯერ გამოვჭერი ორი ფორმა და მე დავიწყე გვერდების შეკერვა. და მე რო ჩავეცი დაიყო. მე შემიძლია შეგიკარო თქვენ ვაიკა, რომელსაც დავახარ ავ კურტელს. ცხოლები ძალიან მიყვარს. გასაკოცავდეთ ძაღლი. სამწუხარ ძაღლი არზესა მყავდა. მაგრამ შეიძლება ყველას ძაღლი 10 წელს როცა გავხდები. დაპირებულები არიან. კიდევ მინდა მყავდეს პატარა კნუტი. სახში მინდა მყავდეს მაიმუნი. ნიანგს წყალი უნდა. ლომი საშიშია. ვებს კი ძალიან დიდი გალია ჭირდება. პილო მაღალი და მაღალია. ძალიან დიდი გალია უნდა. ასევე მყავს ძალიან ხატვა. ხატვა დავიწყე 4 წელს ასაკში. მე ვიცი ცხოველების ხატვა, ნებისმიერს დავხატა. კიდევ ვიცი გემის ხატვა. კიდევ შემიძლია დავხატო სახლი. ბუნება შემიძლია დავხატო. ახალი წელი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ თოლის ბაბუა მოდის. თოლის ბაბუა დღეს მაჩუქას უნამო. კიდევ ტელეფონი, ტელეფონის кейსი. ჩქამ აი რა ქვია. ტილო დასახატი და ტილოს დასადგამი. ახლა პატარა ცოტა. ცოტა მათ დავხატე პონი. ტყილე, ლიბანი და ორეო. ჩემი საყვარელი ტკბილეული ეგა. თავს ბაბუამ კიდევ მიდა მაჩქოს დიდი თოჯინა და კომპიუტერი და კონკია და წიგნი. ძალიან გავარ პრინცესას და სახში ყველა პრინცესა წვეწახის. სარკესთან მდგები და ყველა უცნაურ ნივთს გადმოვალაგებ და ვისმე. მიყვარს დედას ფეხსაცმელების ჩაცმა. ახლა აღარ მიყვარს ქოსლიანების ჩაცმა, რადგან უკვე გავიზარდე და ამ სკოლაში დავდივარ და ბატინკები და ბოტასები. და ჩაიცვა. კაპები ძალიან მიყვარს და ესაა ჩემი ახალი კაპა. დედასა ჩემსაც უყვარს ბანჭიაობა. ზოგჯერ სარკესთან დავდგებით და ერთად ვიბანჭებით. მაგრამ რო არ გავიბანჭოთ, ისედაც ლამაზები ვართ ორივე. ხატაზე შესვლას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი. ჩემი საყვარელი ფერებია ვარდისფერი და იასამნისფერი. ფანქრის ხატავ ყველაზე ხშირად. ადამიანებს ვერ ხატავ, ვერც ფლომასტერ და ვერც საღებავით, იმიტომ რომ ძალიან რთულია. და ხატვა მიჭირს ცხვირის და პირის. ხატები ძალიან ლამაზად ხატავ. სახლში მაქ 100 მეტი ნახატი. ჩემს ნახატებს ვინახავრო სამახსოვროდ დამრჩეს. ჩემს ნახატებში მაქ ერთი ძალიან ლამაზი ნახატი, რომელზეც ხატია ჩემი ოჯახი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებო და ორი ძმა. უფროსი ძმა არის 17 წლის, შვატანა კი 13-ის. ბები არის ძალიან კეთილი, ყოველ დღე სამსახურში დადის. რომოდის ძალიან მოგვესიყვარულე, გვეფერება და მე ერთად ხალისობ. მამი კვარის ძალიან კეთილი, გულწრფელი. სახლში ხშირად არ მოდის ხო? მე ძალიან მენატრება, მაგრამ სულ ცდილობს, რომ ერთად ვიყოთ. როცა მამა მოდის, ძალიან ბედნიერები ვართ, ყველაც ძალიან მაგრამ ხარი. ისოთ ვთამაშობთ, რაღაცებს ვღერი ვართ ერთად, ცეკვავთ. დედი კვარის ლამაზი, კეთილი, ყველაფერში მეხმარება. და მაგალითად რამეს თუ არ გავიგებ, ყოველთვის გვერდზე მიზის და ყველაფერს ესე დამეხმარება, რაც არ უნდა იყოს. ნუ ვარ ძალიან ლამაზი, ყველა ბავშვი მე მეგობრება, რადგან მეგობრობა ყველასთან მინდა, რომ მეგობრობდე. ყურადღების გარეშე არც ერთს ავტოვებ, რადგან ყველასთან ძალიან მინდა, რომ ვიმეგობრო. ჩემ ძმებთან მიყვარს ყველა ძალიან დროს გატარება. ძალიან მიყვარს, როცა ადამიანებს ვეხმარები და ისინიც ბედნიერდებიან. კარგი დიასახლისი ვარ, ვიცი საჭმლის გაკეთება.
ხდება. კიდევ შემილია დედა რომ არ იყოს მაგიდა, თუ რამე არაგია გადაუწმინდო იატაკი მოუწმინდო. ვიცი ნამწყვის გაკეთება, კიდევ ვიცი ბლინების, კიდევ ვიცი ხაჭაპურის, ვიცი და კიდევ ვიცი ლობიანის. ჩემი საყვარელი საჭმელია პიცა. ახლა მინდა ვიყო 10 წელს, იმიტომ რომ ძაღლი მაჩქონა. ასე ძალიან მოყვარს სიმღერა. სიმღერაში როცა დავდიოდი, მერე რო დაიწყვა დაძაგები ხო წავედით სოფალში ზაფხულში რა. ზაფხული მთავრდებოდა, ისე ვთამაშობდით და შემდგომი დავეცი. ცირა მანც ასრიალოები გვაქვს და იქ და გაძმოვარ და მაშინ მოვიტახე ხელი. მე ექიმთან რო წავედით, გვითხოს დატვირთავ არში. ფუტა მე ხელი როცა მომიერჩა, დაიწყო კორონა, მე და ის დაიკეტა. ახლა მგარი სახლში უბრალოდ მიკროფონი არ მაქვს. იმედია თაობა მიკროფონსაც მომიტანს. მე სკოლა იმიტომ მომიწონს, რომ მეგობრებს ფსვიძე, შესაძლებაზე ყველა ერთად თამაშობ, ბაღელებიც ვართ ერთად. კიდევ ძმები გვყავს კლასელები და ერთად ავდივართ სართულებზე. კიდევ ძალიან მიყვარს სკოლაში, როცა იწყება გაკვეთილები. ჩემი საყვარელი საგდებია მათემატიკა და ქართული. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ირმა ასანიძე. ძალიან თბილი მოსიყვარულე, თუ რამე შეგეცალა იქ ვეგეტ ეს თანაც ჩვენი დამრიკებელია. კიდევ მეორე საყვარელი მასწავლებელია ამრიკა შეყოლაშვილი. მე რო სკოლის დირექტორი ვიყო, ყო გაკვეთილებს დავიწყებდი 10 საათზე. რა გავიზდები, მინდა გამოვიდა ექიმი. სულ მინდოდა ექიმი გამოსულიყავ. ავი, იმიტომ დავაბარე თოზბაბას ექიმის ნიფთები. წარმოვიდგენ ხოლმე, რომ ეს არის ნამდვილი ნიფთები და ხან დედას სინჯავ, ხან მამას, ხან ბებოს, ხან ჩემ ძმებს. ინტერვიუ რო დასრულდება, თუ გინდა წნევას გაგიზომავთ. თქვენ გაგწევნება უწყვეტი. ჯაძას ნორი ჯახე რომ ქანდე, ყველა ბავშვისაც არ აქვს საჭმელი ფული, ყველას დავურიგებდი. სამგზავროდ მინდა წავიდე იტალიაში. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია პეპი ძელი წინდა. ჩემი საყვარელი მუთმინია მაშედა დათვი. წინა ბავშვმა დამიწევა ასეთი შეკითხვა. რომელ საჭმელს გამოვიგონებდი თავიდან? მე რა თქმა უნდა გამოვიგონებდი პიცას. შემდეგ ბავშვ უტოვებ ასეთ შეკითხვას. თამაშები ვარ ასებობდა პირველ რას გამოიგონებდა. მე მაგალითად გამოგონებდი ფუმფულას თამაშოებს. მიყვარს ტელეფონი თამაში ბარბები. ტელეფონშიც მიყვარს ბარბების თამაში და ბარბებითაც მიყვარს ინდივიდუალში. თამაშებიდან ყველაზე ძალიან მიყვარს ორ დროშობანა. იმიტომ რომ ყველა ბავშვი სულ იტყოდ ორ დროშობანას, სადგან ძალიან ვერთობდით. და ვისაც შეეჯიბრებით ორ დროშობანას გავიძახით. ცხოვრობს თუ ჩავთვლეს ბევრი ამის მაშინია, მაგრამ ისე არაფრის. ცხოვრების მაშინია ბეგემოტის, კიდევ ლომის, ვეფხვის და გველის. მეთუმეტეს გამი. საქართველო ძალიან მიყვარს, თანაც ჩემი სამშობლოა. ვცდილობ რომ გაუფრთხილდე ყველაფერს. და აი სამე როცა ნაკავი მხვდება, ვხვდება ყველაფერს, ვიღებ და ნაკავში ვაკეთებ. კიდევ ის იმით მიყვარს, რომ ძალიან კარგი ენაა. კიდევ მიყვარს იმით, რომ ძალიან ლამაზია. ნერება არის, როცა რამე აი მაგალითად რამე გაჩუქე და გაგიხარ და ემოციებს ვერი ძახი. კიდევ ბედნიერება არის, აი როცა შემთხვევაში ხდა და ძალიან გაგიხარდა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ეს არხი.